გამარჯობა მეგობრებო. მე მქვია ჯიმი, ეს არის ჩემი YouTube-ის არხი, წიგნები, კითხვა და სხვა. ამჟამად ამ წიგნს ვკითხულობ. ხამის ციკი. მისი განრიგი არავინ იცის ინგლისურად ვკითხულობ. ჩემი ქართული შეზგუდულია. ნოდოდონ ბაძის მსგავსი ქართველი მწერლების წაკითხვა მინდა ქართულად და არა ინგლისურად. მე ბებია ილიკო და ელარიონი. Tu მაინტერესებს ჩემი არხი შეგიძლიათ მოიცონოთ და გამოიცეროთ ქვემოთ. დროებით მეგობრებო.